იმიტომ რომ როგორც დანა არაფერში არ ვარგა. პირი არ ილესება და ბლაგვია. აი ესეც უხარისხოა ძალიან. თვითონ მეტალი არის ძალიან ხისტი. ნუ ერთადერთი თუ ავტომატზე აყენია დარტყმის დროს აქვს ძალა აქვს, მაგრამ როგორც დანა და ზოგი ფიქრობს, რომ ნეტა მქონდეს და რაღაცა დანათ არაფრად არ ვარგა. ნუ კიდე კაი ისა აქვს, რომ მაკრატელი კეთდება, აი აქ აქვს ჭრილი. კბილები თქვენკენ დაიჭერთ, ამას ჩამოაცვევ და აი აქ რამე მართულს ჩადებთ და როგორც მაკრატელი ისე იხმარებთ. მართულების გადასაჭელად, ალბათ იქ რა პირველი მსოფლიო ომის დროინდელი აზრები აწუხებდათ, რომ მართუხლართები იყო გამული მაშინ და ნუ გადასაჭელად არის კარგი.